თამაშობდა წლების განმავლობაში გალათასარაის, აღზრდილია საერთოდ. ჩაწოდება საჯარიმოში და 1-0 ქუთაისის ტორპედომ მაინც ვერ შეინარჩუნა. გაიპარა და უმეთვალყურეოდ დავტოვეთ აქ რენატო, რომელსაც ჰქონდა სივრცე, არავინ არ უშლიდა ხელს და მამუჩაშვილმაც ვერ მოახერხა. კაი, სიმიც გაიქცა, მამუჩაშვილმაც ვერ მოახერხა დროულად დაზღვევა თავისი თანაგუნდელის და პაპუნაშვილი ყოფილი გუნდის წინააღმდეგ თამაშობს უშუალოდ. ჩაწოდება საჯარიმოში. ამოტანილია ბუკია აქ უკვე ისევ ახალგაზრდა მცველი, შემდეგ მამუჩაშვილი. მამუჩაშვილს ეს გამოარჩევს ვოლკოვს არ უნდა მივაღებინოთ ბურთი. მდგომარეობა დავით ვოლკოვი, ის ფეხბურთელი რომლისგანაც ჯერჯერობით აქ კიდევ ერთი შეცდომა, გოშაძე და აქ მე მგონი არის პენალტი და კი. გამორბენი პაუზები, უცნაური შესრულება, შეასრულა ძალიან კარგად.